მოგზაურობა ევროპაში 300 წლის შემდეგ. ჟურნალისტი, მწერალი და მოგზაური, რობაქიძის უნივერსიტეტის პროფესორი პაატა ნაცვლიშვილი იმედის დილას ლიტერატურულ მუზეუმში მასპინძლობს. ის 3 წლის განმავლობაში ევროპის ქვეყნებში სულხან საბას გზით მოგზაურობდა. საექსპოზიციო დარბაზში გამოფენილია ავტორის ბეჭდური გამოცემები, ფოტოები, ნახატები, პოლიგრაფიკული დიზაინის ნიმუშები, ასევე საფოსტო მარკები, ვიზუალური ლექსები და სხვა ნამუშევრები. ძველი მოგზაურობების გამეორება ძალიან კარგი პრაქტიკაა ბევრი კუთხით. ეს არის კვლევისთვის საუკეთესო მეთოდი, რომ გაიარო ყველაფერი ის, ნახო ყველაფერი ის, რაც მრავალი საუკუნის თუ რამდენიმე საუკუნის წინ ამა თუ პიროვნებამ გაიარა. გზა ზოგან მარტო გავიარე, ზოგან ქართველ ემიგრანტებთან ერთად გავიარე, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ და ბოლო ეტაპი გავიარე ჩემ სტუდენტებთან ერთად, როდესაც სულხან-საბა უკვე შემოდის ტაო-კლარჯეთში. მოგზაურობის მემორიალური მედალი, რომელიც მისი მამის თემო ნაცვლიშვილის ესკიზით შეიქმნა, პაატა ნაცვლიშვილმა საქართველოში რომის პაპსა და მოგზაურობაში მონაწილე ადამიანებს გადასცა. სულხან-საბა ხუთჯერ შეხვდა რომის პაპს, ბუნებრივია ჩვენ სხვა პაპს შეხვდით უკვე, მაგრამ შეხვდით მას თბილისში და შემიძლია გითხრათ, რომ ის უკვე ინფორმირებული იყო, საკმაოდ ბევრი რამ იცოდა სულხან-საბაზე, ბევრი რამ იცოდა ჩვენ მოგზაურობაზე და დიდი დაინტერესდა კიდევაც ჩვენი ამ პროექტით. მოგზაურობის პერიოდში პაატა ნაცვლიშვილმა იმ პოლიტიკური მოღვაწეების მემკვიდრეები აღმოაჩინა, რომელთაც სულხან-საბა შეხვდა ევროპაში. ჩვენ გვინდოდა კიდევ ერთხელ შეგვეხსენებინა ევროპისთვისაც, საქართველოსთვისაც, აი ეს სულხან-საბას ეს მოგზაურობა, მისი ეს ტექსტი კიდევ ერთხელ დაგვედასტურებინა საქართველოს ტოლვა ევროპისაკენ, რამდენად გრძელდება ეს პროექტი, სანამ არ დაიდება ის წიგნი, რომელიც პარალელური ტექსტებით იქნება შედგენილი სულხან-საბას ერთი მხრივ და ჩემი მეორე მხრივ. საინტერესოა თავად ამბავი, როდესაც ადამიანმა, მკვლევარმა, მეცნიერმა, ჟურნალისტმა, კოლეგამ იმოგზაურა სულხან-საბას გზა 3 წლის განმავლობაში, მაგრამ თვითონ თავად სულხან-საბა მეზა 7 თვეში გაიარა მაში. მართალია, როგორც პოეტი ამბობს, შემდეგ მოხარმაჭავარია, რომ ისევის გამოიტანა, რაც შეიტანაო ელჩმან ქართლი სამოვერსალშიო, მაგრამ მაშინ ის პერიოდი იყო, დღეს სხვა პერიოდია, დღეს უფრო სხვა მხარდაჭერა აქვს, იგივე ჩვენს ქვეყანას ევროპელი ქვეყნებისგან, რა თქმა უნდა, დრო შეიცვალა და უკეთესობისკენ ბევრად. ასე რომ მადლობა ადამიანს, იდეის ავტორს, რომელმაც სულხან-საბა კიდევ ერთხელ შეახსენა ევროპას, რომ გახსოვთ თქვენ ეს სიუჟეტი, რომ სულხან-საბა საფრანგეთის მეფეს ისე ელაპარაკა ფრანგულად ყოველგვარი თარჯიმანის გარეშე, კაცმა ტანძია სკოლა დაამთავრა მაშინ. ამიტომ საინტერესოა თავად ეს ამ მოგზაურობის განმეორებაც.